კახე მამას და კახელი და ამიო, ეხლა არ დაიწყო ჯუჯღუნიო რა. რა გინდა? მანქანა უნდა მათხოვო და. რა გინდა მანქანა? რა რაც მინდა ქორწილში მიდივარ ძმაკაც ცოლი მოყავს. აი ეხლა მომისმინეო რა. ეგ კი მანქანას კი მოგცემ, ოღონდ წაიყვან, ეგ გონკაობა არ დაიწყო. ცარა არ ქონდე, არ ვიცი რას გიზაო, გაქცლი. არა მამიო რაც არ ამკავა. წაიყვანს რა მანქანა. ნაცნობი სიტყვებია. ხო და ნუ მოიყვანს რაღაც რაღაცა მშვიდობიანად რაღაცა ეს მამა გამოდის, შეხედავს, არაფერი არ ჭირს მანქანას რა, არც მირტყმული აქვს არაფერი. ერთი არის რომ აი თავიდან ბოლომდე ჩიტის კლინჩის ის რა, აი ბევრი სკინტრები აქვს ეს ზემოდან და მოდიო, ესო რა აიო, კაცო, სად არ ამკა კაიო, მაგრამ ეს ამდენი სკლინტი სად იყავიო? ხო გითხარი ქორწილში ვიყავი და ჩხივთა ქორწილში იყავი დედე. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.